სახელმწიფოს მხარდაჭერის პროგრამების ფარგლებში ერთიანი აგროპროექტის პროექტში განხორციელდა 152 საწარმოს გახსნა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ახალი თანამედროვე ტექნიკური ტექნოლოგიებით აღჭურვილი საწარმოების გახსნა და წარმოების პროცესის დათვალიერება. ვხედავთ, რომ საწარმო აბსოლუტურად პასუხობს ყველა საერთაშორისო მოთხოვნას და მიმდინარეობს საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ყველა საგრანტო პროექტის ფარგლებში აპრიორი მოთხოვნა საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა, იმისთვის, რომ ქართული საწარმოების, ექსპორტზე ორიენტირებული საწარმოების კონკურენტუნარიანობა მაქსიმალურად იყოს ამაღლებული. ჩვენ ახლა ვიმყოფებით GM კომპანიაში, რომელიც ახალი გახსნილია. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ქარხანა მუშაობს მეორად პროდუქტზე. თქვენ კარგად იცით, რომ პერიოდულად ადგილობრივ მეწარმეს, ფერმერს პრობლემა ერთვება მეორადი პროდუქცია, რომელიც მას აქვს, იმიტომ რომ ყველა ქარხნები არღებულობენ მეორად პროდუქციას და ეს თვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ეგუშეს უკვე გადამ ამ პროდუქტს ამუშავებს სხვადასხვა ხარისხად ახარისხებს და ზოგი მიდის ევროპის ქარხნებში, ზოგი ადგილობრივ ბაზარზე მიდის და რაც თავარია 35 კაცი ყავს დასაქმებული და საკმაოდ საშუალო ხელფასი 500 ლარი აქვს, როგორც გამოკითხე ადგილობრივს. ძალიან კარგია. ჩვენ ქარხანა აწარმოებს გადამუშავებულ ხილს, მოხავულს, დაჭრილს და ბლანშირებულს. ჩვენ საწარმოში დასაქმებულია 50 ადამიანი სეზონზე და ძირითადი პროდუქცია გაგვაქვს გერმანიაში, საფრანგეთში და იტალიაში, ძირითადად ევროპულ ქვეყნებში. ჩვენ უახლოს მომავალში გეგმაში გვაქვს ISO სერტიფიკატის მიღებაც, რაც ამაღლებს ჩვენ პროდუქციის ხარისხს და საშუალებას მოგვცემს, რომ უფრო დიდ მყიდველებზე გავიდეთ. ასე. სახელმწიფო მე ვარ ქარდავა. Thank you.